ვანო მერაბიშვილის პრემიერ-მინისტრად დანიშნას ექსპერტები ეხმაურებიან რამას საყვარელზე განხორციელებულ ცვლილებას მერაბიშვილის სტრუქტურიდან ჩამოშორებას უწოდებს. სოსოც სისხარიშვილს კი ეჭვის ცვლილების დროსთან დაკავშირებით უჩნდება ექსპერტის განცხადებით. ეს ყველაფერი ქართული ოცნების აქციას საეჭვოდ დაემთხვა. რატომ იყო აუცილებელი ამ ინფორმაციის გავრცელება შაბათ საღამოს, მაშინ როცა კვირას პოლიციას ვალდებულება აქვს განახორციელოს და უზრუნველყოს სრული უსაფრთხოება იმ აქციისა, რომელსაც ორგანიზებას უკეთებს ქართული ოცნება. დარჩება თუ არა პოლიცია ვალდებული, რომ უსაფრთხოების გარანტი იყოს ასეთ ვითარებაში, როცა ახალი მინისტრი ვინ იქნება, ისიც არის. ლაპარაკი არის შაშკაძე და ახალაიაზე, იმიტომ რომ ეს ორი ფიგურა გამოირჩევიან ბრმა მორჩილებით. ბრმა იმ მხრივ, რომ წამგებიანიც რომ იყოს სააკაშვილისთვის, იმღონიზებასაც გაატარებენ, თუ სააკაშვილი ეტყვის. და როგორც ჩანს, დღეს უკვე ასეთი მოთხოვნაა შემდგომ საქმეთა მინისტრზე.